ბაყი ათასობით წლის მანძილზე გამარაგებს საკვებით, თავშესაფრით და რა თქმა უნდა შეშით. თანაც დღე ენერგიის ისეთი წყაროა, რომლითაც ადამიანს წელიწადის ნებისმიერ დროს შეუძლია სარგებლობა. ხემზი სინათლეს, წყალს და ნახშირორჟანგს გარდაქმნის ჟანგბადად და ბიომასად. მაგალითად, ამ წიფლის ხეს 80 წლის მანძილზე შეუძლია შთანთქოს 1 ტონა ნახშირორჟანგი. ხეების მრავალი სახეობა არსებობს. ისინი ერთმანეთისაგან განსხვავდებიან ქსოვილის სტრუქტურითა და სიმკვრივით. შესაბამისად, განსხვავებულია მათი ენერგეტიკული ღირებულება და გამოყენების პირობებიც. გაზისა და ნავთობისაგან განსხვავებით, ხე ყოველთვის როდი შეიცავს ერთი და იმავე ოდენობის ენერგიას. ამის ძირითადი მიზეზი მათში არსებული წყალია. ნედლი შეშა შეიცავს 50%-ამდე წყალს. წყალი კი არ იწვის. წყალი არ იწვის. 1 კილოგრამი ნედლი წიფელი შეიცავს 2.16 კილოვატ-საათ ენერგიას. 6 თვის შემდეგ 1 კილოგრამი წიფელი შეიცავს უკვე 3.3 კილოვატ-საათს, ხოლო 1 წლის შემდეგ 4.15 კილოვატ-საათს, რაც ნედლ მდგომარეობაში გამომუშავებული ენერგიის თითქმის ორმაგი ოდენობაა. შეშა უნდა ინახებოდეს წვიმისგან დაცულ და კარგად განიავებულ ადგილას. ის იმგვარად უნდა იყოს დაჩეხილი და დაწყობილი, რომ ხრიჭოებში ჰაერს ატარებდეს. შეშა მიწას არ უნდა ეხებოდეს. იდეალური წვისათვის შეშაში წყლის შემცველობა დაახლოებით 15%-ს უნდა შეადგენდეს. სათანადო შენახვის პირობებში ამის მიღწევა შესაძლებელია დაახლოებით 1 წელიწადში. ახლა კი დავაკვირდეთ შეშის წვის პროცესს. წვა სამ ფაზად მიმდინარეობს. პირველ ფაზაში შეშა შრება, სანამ მასში შემავალი წყალი მთლიანად აორთქლდება. რაც უფრო დიდია წყლის ოდენობა, მით მეტი ენერგია იხარჯება წვის პროცესში. 150 გრადუს ცელსიუსზე შეშა ნახშირდება და ამავდროულად გამოყოფს მერქნის აირს. აღნიშნულ ფაზას ეწოდება პიროლიზი, რომელიც 550 გრადუსზე მიმდინარეობს. მესამე ფაზა იწყება მერქნის აირების დაჟანგვისას, რის შედეგადაც სითბო და შუქი გამოიყოფა. და ბოლოს, ხის გაზრდაზე, შეშის მომარაგებაზე და გამოშრობაზე დახარჯულმა ძალისხმევამ ნაყოფი გამოიღო. მზისგან მიღებული ენერგიის გამოყენება სახლებშია შესაძლებელი. მსოფლიოში შეშის საწვავი მოწყობილობის დიდი მრავალფეროვნებაა. აღმოსავლეთ ევროპაში გავრცელებული ღუმელები გამოიყენება როგორც გასათბობად, ისე საკვების მოსამზადებლად. თუმცა სითბოც შეშის ენერგიის მხოლოდ 20%-ი გარდაიქმნება, რაც ბევრი ნამდვილად არაა. რაოდენობის შეშის ენერგია შეგვიძლია მივიღოთ თანამედროვე ღუმელის გამოყენებით. ასეთი ღუმელები თითქმის მთლიანად ავტომატურ რეჟიმში მუშაობს. ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ, შეშის ღუმელში ჩადება, სადაც იგი ავტომატურად ინთება. პიროლიზი ხდება შეშის გროვის მხოლოდ ერთ მხარეს, რაც გროვის თანდათანობით დაშლას იწვევს. ჟანგვა მიმდინარეობს ცალკეულ წვის კამერაში, სუფთა რეაქციის უზრუნველ საყოფად. საკვამურიდან გასვლამდე, ნამუშევარი აირები თავის სითბოს გადასცემენ ღუმელს და ცხელი წყლის შემნახველ სათავსოს. ასეთი ღუმელის ეფექტიანობა შეიძლება აღემატებოდეს 90%-იან მაჩვენებელს. საკვამური ერთგვარი ცეცხლის ძრავია. იგი გასაქცევ გზას აძლევს ცხელ კვამს, რომელიც სახლიდან ზევით ადის. კვამლი შთანთქავს ჟანგბადით გაჯერებულ სუფთა ჰაერს და სახლიდან გააქვს ემისიები და ნაწილაკები. საკვამურის წევა, ანუ სიმძლავრე, მის დიამეტრზე, ტემპერატურის სხვაობაზე და ცეცხლის სიდიდეზეა დამოკიდებული. საკვამურები დაახლოებით წელიწადში ერთხელ უნდა გაიწმინდოს მასში დაგროვილი ნამსხვრევებისგან. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ცუდი ვენტილაცია, რის გამოც მხუთავი აირი და მყარი შენაერთები შენობაში დაგროვდება. შედეგად, ხანძარიც კი შეიძლება გაჩნდეს. ყოველივე ზემოაღნიშნულმა შეიძლება სერიოზული საფრთხე შეუქმნას ოჯახის წევრების ჯანმრთელობას. გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის რეგიონის ზოგიერთ ქვეყანაში მიღებულია სპეციალური კანონები ღუმელის შენახვის სათანადო პირობების დასაცავად. გამართული საკვამური მოგვცემს სითბოს ჩვენ საცხოვრებელ სივრცეში, თუმცა ეს სითბო ნებისმიერი მასალის გავლით შეეცდება ჩვენგან თავის დაღწევას. საუკეთესო გამოსავალია ისეთი მასალების გამოყენება, რომელიც სითბოს იოლად არ ატარებს და მას ადგილზე ინახავს, როგორიცაა პენოპოლის ტიროლი, მატყლი ან თუნდაც ხის მასალა. ეს ანაა. თერმოვიზორის მეშვეობით ჩანს, რომ მის საცხოვრებელ ოთახში, სითბო კედლებში, ჭერში და დახურულ ფანჯრებშიც კი გადის. სითბო მაქსიმალურად უნდა ჩაიკეტოს. ჭერის, კედლებისა და ფანჯრების თბოიზოლირებისას შეგვიძლია შევინარჩუნოთ სითბო იქ, სადაც გვჭირდება.
ამგვარად, ოთახის გასათბობად ანას ბევრი შეშისწვა არ დასჭირდება. ყველაფერი ანას ხელშია. მას თვითონ შეუძლია გადაწყვიტოს, როგორ გამოიყენოს ღუმელი და წყლის რა ოდენობის შემცველი შეშა გამოიყენოს მასში. მას შეუძლია თავიდან აიცილოს მავნე ემისიები და მყარი შენარევები, რომელიც აბინძურებს ჰაერს როგორც სახლში, ასევე მის გარეთ. ანა არის ცენტრი, რომლის გარშემოც ყველაფერი ბრუნავს. საკუთარი თავის ინფორმირებით და ინფორმაციის გავრცელებით მას შეუძლია თავის ოჯახს სახლში შეშის გამოყენების ხერხის შეცვლით მეტი სარგებელი მოუტანოს. თავის მხრივ, ეს დადებითად აისახება ტყეში შეშის მოპოვებაზე, შეამცირებს სამუშაოს ოდენობას, გათბობის დროს და ოჯახის ხარჯებს. ალბათ გაინტერესებთ, თუ რა მოსდით ემისიებს საკვამურიდან გასვლის შემდეგ. წვრილი ნაწილაკები, რომლებიც ისევ მიწაზე ილექება, მინიმუმამდე უნდა იყოს შემცირებული. სწორედ ამიტომ, მდგრადობის პრინციპის დაცვით მართული ტყეები არგებს არამხოლოდ თქვენს რეგიონს და თქვენს ბიუჯეტს, არამედ კლიმატს, რომელსაც ყველა ადამიანი იზიარებს. წაიკითხეთ მეტი ოჯახებში შეშის გამოყენების შესახებ და მიიღეთ მეტი სითბო ნაკლები შეშით.